საქართველო გამოხატვის თავისუფლების ინდექსით მსოფლიოს 50 საუკეთესო ქვეყანას შორის დასახელდა 11-წლიანი პროგრესით კი მე-9 ადგილზე. ანგარიში გლობალური ცვლილებების მონაცემთა ლაბორატორიამ ოქსფორდის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით მოამზადა და გამოაქვეყნა. დოკუმენტი ეფუძნება გლობალური დემოკრატიის საერთაშორისო შემფასებელი ორგანიზაცია დემოკრატიის მრავალფეროვნების მასშტაბურ გამოკვლევას, რომელიც მსოფლიოს 179 ქვეყანას და ტერიტორიას მოიცავს. საქართველომ დაიკავა 54 ადგილი 2012 წელს. ქვეყანა იყო 101 ადგილზე, ამ პერიოდში კი სარეიტინგო პოზიცია გაიუმჯობესა. შეფასების 100%-იანი სისტემით საქართველომ 84.9% დაიმსახურა, რითიც გადაუსწრო ევროკავშირის და ნატოს წევრ 13 სახელმწიფოს, ევროკავშირის კანდიდატ ყველა ქვეყანას და სხვადასხვა მაღალ შემოსავლიან ქვეყნებს, მათ შორის საბერძნეთს, პოლონეთს, უნგრეთს, რუმინეთს, ბულგარეთს, ხორვატიას, სლოვენიას, კვიპროსს, მალტას, ჩრდილოეთ მაკედონიას, მონტენეგროს, ალბანეთს, თურქეთს და ისრაელს. პროექტს უძღვება 5 მთავარი გამომძებელი, 19 პროექტის მენეჯერი, 33 რეგიონული მენეჯერი, 114-ზე მეტი კოორდინატორი და 4000-მდე ექსპერტი მსოფლიო მასშტაბით. 11 წლის მანძილზე პროგრესი გამოხატვის თავისუფლების ქვეყნებს მსოფლიოში 17 ადგილს. და არის თელი რიგი რეიტინგები, რომელიც ყველა მონაცემით საქართველოს აყენებს ყველა კანდიდატი ქვეყნის წინ და ძალიან ბევრ ევროპულ და სხვა ქვეყანას უსწრებს განვითარებულ დემოკრატიებს.